დამნაშავე დეკანოზი წლის ყველაზე სკანდალური ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმეზე ბრალდებულ 9 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. ასეთია განაჩენი, რომელიც მოსამართლე ბესიკ ბუგიანიშვილმა ცოტახნის წინ გამოაცხადა. მოსამართლემ წარდგენილი ბრალი გადააკვალიფიცირა და მამა გიორგი მამალაძეს განზრახმკვლელობის მომზადებაში ბრალი დაედო. ამასთან დეკანოს 2-წლიანი პატიმრობა იარაღის ნაწილშიც მიესაჯა. განაჩენის გამოცხადებას თავად დეკანოზი გიორგი მამალაძე არ დასწრებია. წლის ყველაზე რეზონანსული საქმე დასრულდა. პროცესის დეტალებით და გამოხმაურებებით ქეთევან გრიგორაშვილი გვერთვება თბილისის საქალაქო სასამართლოდან. Ახსოვს რამდენიმე წუთის წინ დასრულდა საქალაქო სასამართლოში ბოლო დროის ერთ-ერთი ყველაზე რეზონანსული ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმეზე დაკავებული დეკანოზის სასამართლო პროცესი. მას მიუსაჯეს 9 წლით თავისუფლების აღკვეთა. მამა გიორგი მამალაძეს ბრალად ედებოდა საქართველოს პატრიარქის მდივან რეფერენტი შორენა თეთრუაშვილის მკვლობის მომზადება ანგარების მიზნით, თუმცა მუხლი გადაკვალიფიცირდა, რომელიც ითვალისწინებდა პატიმრობას 16-დან 20 წლამდე, თუმცა მუხლი გადაკვალიფიცირდა და როგორც უკვე აღნიშნე მას მიესაჯა 9 წლით თავისუფლების აღკვეთა. სწორედ ამ მუხლის გადაკვალიფიცირებაზე ვისაუბრებთ ახლა პირდაპირ ეთერში საქმის ერთ-ერთ პროკურორთან, ჯარჯი წიკვაუთან. მოგესალმებით ბატონო ჯარჯი, მადლობა ამ თემასთან დაკავშირებით, მუხლის გადაკვალიფიცირებასთან დაკავშირებით, როგორ ფიქრობთ, რადომ გადაკვალიფიცირდა მუხლი, ჩათვალა თუ არა მოსამართლე, რომ ბრალდების მხარემ ვერ წარმოადგინა ის მტკიცებულებები, რომლებიც ადასტურებდა იმ წაყენებულ ბრალს, რომელიც მოსამართლემ ორივე ბრალდების ნაწილში დამნაშავედ ცნო გიორგი მამალაძე, როგორც მკვლელობის მომზადების ნაწილში, ასევე იარაღის უკანონო შენახვის ნაწილში. მხოლოდ მოტივაციის ნაწილში მოსამართლემ ჩათვალა, რომ არა ანგარებით, არამედ ჩურისძიებით გეგმავდა იგი ადამიანის მკვლელობას. მთავარი არის ის, რომ მთელი ამ დროის მანძილზე, რასაც ვამტკიცებით, რომ გიორგი მამალაძეს ციანიდი უნდოდა ადამიანის მკვლელობისთვის და ამიტომ მიემგზავრებოდა იგი გერმანიაში, ეს დადასტურდა და სასამართლო საბოლოო გადაწყვეტილებაში გამოჩნდა, რომ სწორედ კათოლიკოს პატრიარქის მდივან რეფერენტი შორენა თეთრუაშვილის მკვლელობას გეგმავდა ბრალდებული. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ამ კუთხით სასამართლოს გადაწყვეტილება არის სამართლიანი, მე ვფიქრობ, მაგრამ რაც შეეხება მოტივის ნაწილში კვალიფიკაციის შეცვლას, ვიმეორებ, ანგარება გადაკვალიფიცირდა შურისძიებად. ჩვენ როდესაც გავეცნობთ გადაწყვეტილებას, ვიმსჯელებთ მის გასაჩივრებას. თუმცა აქვე მინდა აღვნიშნო, რომ რიგ საქმეებში, როდესაც ხდება ბრალდებულის გამართლება, ვთქვათ, ადვოკატები ობიექტური არის გადაწყვეტილება და ადვოკატები აღნიშნავენ ამის თაობაზე. თუმცა როდესაც ხდება ბრალდებულის გამტყუნება, ამ შემთხვევაში ადვოკატებისგან ვისმენთ განმარტებებს, რომ უსამართლოა გადაწყვეტილება, რომ ზეწოლა იყო მოსამართლეზე. ეს, მე ვფიქრობ, უკვე გაცვეთილი ვერსიაა, რომელიც არაერთხელ მოგვისმენია და მიუთითებს ადვოკატების ორმაგ სტანდარტზე. როდესაც შეიძლება გამართლდეს, მაშინ ობიექტურია და ამ შემთხვევაში არ არის ობიექტური. ეს არის ორმაგი სტანდარტი, რითაც ადვოკატები ცდილობენ ახსნან თავიანთი წარუმატებლობა. ეს მოსალოდნელი იყო, ეს გადაწყვეტილება, ბრალდების ნაწილში გამტყუნება და ამოლოდინის საფუძველს გვაძლევდა მყარი მტკიცებულებები პირველ რიგში. ასევე მინდა აღვნიშნონ, რომ მთელი ამ დროის მანძილზე ბრალდებულის გიორგი მამალაძის წარმოჩენა, როგორც საპატრიარქოში თითქოს კორუფციასთან მებრძოლი, პრინციპული და პატიოსანი მღვდელი, რომელსაც შაუდეს ციანიდი და გახდა უსამართლობის მსხვერპლი, ეს იყო ადვოკატების მიერ შექმნილი ლეგენდა, რომელიც აქტიურად შეასაღეს საზოგადოებას საწყის ეტაპზე. რეალურად სულ სხვა არის გიორგი მამალაძის პიროვნება სამწუხაროდ. იგი არის სასულიერო ანაფორა სამოფარებული ადამიანი, რომელიც გეგმავდა შურისძიებით შორენა თეთრუაშვილის მკვლელობას. ეს არის სამწუხაროდ გიორგი მამალაძის რეალური სახე. ასევე უნდა გვოვიწყდება, რომ იგი უკანონოდ ინახავდა ცეცხლსასროლი იარაღს და საბრძოლო მასალას. ამ ნაწილშიც მოხდა მისი გამტყუნება და ესეც ნათლად წარმოაჩენს მის პიროვნებას. ეს არის სამწუხაროდ გიორგი მამალაძის რეალური სახე. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ველოდებოდით ამ გადაწყვეტილებას და ამ ოლოდინის საფუძველს გვაძლევდა დამაჯერებელი მტკიცებულებები. სწორედ ამ მტკიცებულებებზე მაინტერესებს, ბატონო ჯარჯი, კონკრეტულად რომელი მტკიცებულებები იყო თქვენს მიერ წარმოდგენილი, რომელიცაც ფიქრობთ, რომ მოსამართლემ მიიღო, აქედან გამომდინარე მიიღო გადაწყვეტილება 100-ზე მეტი მოწმე და აკითხეთ 10 ტომი მტკიცებულებები, ასევე აუდიო და ვიდეო მასალები განიხილეთ. კონკრეტულად რა იყო ის დეტალები, რითაც იმხემძღვანელა ასე მეტი მოწმე დაუკითხეთ. მართალია, ჩვენი მთავარი მტკიცებულება იყო კომპიუტერული ექსპერტიზის დასკვნები და მის შედეგად აღდგენილი კომპიუტერული ფაილები, ფარული აუდიო-ვიდეო ჩანაწერები. ეს არის უტყუარი მტკიცებულებები.
რომელიც მოწმისგან განსხვავებით არ შეიძლება ვინმე ეჭვის დააყენოს. ეს არის უტყუარი ფაქტები. როდესაც ფარულ ჩანაწერეში ბრალდებული აცხადებდა, რომ მას უნდოდა მოქმედი საწამლავი, რომელიც შედეგს დააყენებდა და ადამიანისთვის უნდოდა ადამიანის წინააღმდეგ ეს საწამლავი. რა თქმა უნდა, ამ ფონზე ადვოკატების შემოთავაზებული ვერსია, რომ იგი ოქრომჭედლისთვის ეძებდა ამ საწამლავს, ეს იყო იმდენად აბსურდი, რომ არათუ მოსამართლე, არც ერთი ობიექტური პირი ამას არ გაიზიარებს. მტკიცებულებები იყო უტყუარი, სანდო, დამაჯერებელი და არაერთი მტკიცებულება იყო წარმოდგენილი, იყო მრავალფეროვანი, როგორც ექსპერტიზის დასკვნები, ასევე მოწმეთა ჩვენებები, ვიდეო ფაილები, კომპიუტერული, ასე ვთქვათ, დეტალურები, ტელეფონის ამონაწერები, ინტერნეტ პროგრამების, ვაიბერის, ვოტსაპის მიმოწერები, ეს ყველაფერი ერთობლიობაში არათუ მოსამართლეს, არც ერთ ობიექტურ პირს, თუნდაც არა იურისტს, ეჭვს არ გაუჩენს იმისას, რომ ბრალდებული მართლაც ადამიანის ყრილობას ამზადებდა. ეს დადასტურდა დღეს, რასაც მთელი ამ დროის ვანძილზე ჩვენ ვამტკიცებდით და მიუთითებდით. მე უბრალოდ კიდევ ერთხელ სამწუხაროა, როდესაც ადვოკატები უსამართლო და რაღაც ზეწოლებზე საუბრობენ მოსამართლის, ეს არის ვიმეორებ, არაობიექტური შეფასება მათი მხრიდან და ორმაგი სტანდარტი. რო გამართლებულიყო, მაშინ იქნებოდა ობიექტური, როცა გამტყუნდება, მაშინ არ არის ობიექტური. ეს უბრალოდ უსაფუძლო განცხადებები და კრიტიკას ვერ უძლებს. მივიღოთ ის გადაწყვეტილება, რაც მიიღო სასამართლომ და რაც არის, მე ვფიქრობ, დასაბუთებული. მხოლოდ მოტივაციის ნაწილში, ვინაიდან ანგარება გადაკვალიფიცირდა შურისძიებად, ამაზე ჩვენ ვიმჯელებთ, გავასაჩივროთ თუ არა. მადლობა. კიდევ ერთი კითხვა ბოდიში, პროცესის ნიშნად დატოვა მამა გიორგი მამალაძის ძმამ სასამართლო პროცესი და ამის შემდეგ განაცხადა, რომ პოლიტიკურად მოტივირებული იყო მოსამართლე. რას უპასუხებდით მას? ეს, მე მგონი, იმ გამონაკლის საქმედაგანია, სადაც არაფერ შუაში არ არის პოლიტიკა საერთოდ, არც ირიბ, არც პირდაპირ კავშირში. ეს არის წმინდა წყლის კრიმინალური საქმე, სადაც ადამიანის წინააღმდეგ მიმართულ დანაშაულებზე მსჯელობთ. რა შუაში აქ პოლიტიკა? ეს არის ოჯახის წევრებს ახლა გული შეტკივათ, ბუნებრივია, მაგრამ ვერავინ, ვერც ერთი დამნაშავე ასეთი მძიმე დანაშაულისთვის ვერ დაშება დაუსჯელი. ეს არის ფაქტი. ახლა პოლიტიკას დავაბრალებთ ამას თუ ზეწოლებს მოსამართლეზე, ფაქტი ერთი არის. მხოლოდ უტყუარი მტკიცებულებები განაპირობებს გადაწყვეტილებას ამა თუ იმ საქმეზე და ამ საქმეში მტკიცებულებები ბევრი იყო. მე აღნიშნავ, რომ პროცესები იყო დახურული და სამწუხაროდ ადვოკატებმა სათავეშოდ გამოიყენეს ეს დახურვა და ყოველი პროცესის შემდეგ აბსოლუტურად არასწორი ინფორმაცია გამოქონდათ სასამართლოდან, რომ თითქოს მტკიცებულებები არ იყო, მოწმეები ვერ ადასტურებდნენ გარემოებებს, ამ დროს პირიქით იყო. მაშინ, როდესაც ესეთი შეხედულებები იყო, თქვენ სხვა პოზიციით გამოდიოდით და დაცვის მხარეს სხვა პოზიციებით, არ გიფიქრიათ, რომ გახსნილიყო პროცესი და ყოველს ვიცემო და შესაძლებობა, რომ დასწრებოდა სასამართლო პროცესი? პროცესი დაიხურა ბრალდებულთან დაკავშირებული მესამე პირების პირადი ცხოვრების ამსახველი გარკვეული ინფორმაციის გამო. ეს პროცესი რომ ყოფილიყო საჯარო, არაერთი ფიზიკური პირი დაზარალდებოდა და ძალიან, ასე ვთქვათ, უსიამოვნო იქნებოდა ის დეტალები, რომლებიც ჩვენ არაერთხელ განვიხილეთ ამ სასამართლოზე. დაუშვებელი იყო ამ პროცესის ღიად ჩატარება. მე უბრალოდ იმის თქმა მინდა, რომ ადვოკატები განზრახ ქმნიდნენ არასწორ მცდარ მოლოდინს, რომ ბრალდებული შეიძლება გამართლებულიყო. ადვოკატები იურისტები არიან და კარგად იცოდნენ, რომ ბრალდება დადასტურდა. თუმცა მათი ტაქტიკა იყო, რომ დღეს ესაუბრათ, რომ თითქოს ზეწოლა იყო მოსამართლეზე, არა და უნდა გამართლებულიყო. მათ კარგად იცოდნენ, რომ ეს იყო მოსალოდნელი, თუმცა ტაქტიკა იყო მათი ერთგვარი ამ არასწორი მოლოდინების გაჩენა. ყველა ნებისმიერ იურისტს ეჭვი არ შეეპარებოდა იმაში, რომ ბრალდება იყო დადასტურებული. ეს გამოჩნდა დღევანდელი გადაწყვეტილებით. მადლობა, ბატონო ჯარჯი. პირდაპირ ეთერში ეგრეთ წოდებული ციანდი საქმის პროკურორი ჯარჯი წიკლაური საუბრობდა. ახლა კი კითხვით გადავალ მამა გიორგი მამალაძის ერთ-ერთ ადვოკატთან, პატა მეხიშვილთან. ბატონო პატა, მოგესალმებით. თქვენ უსმენდით შეფასებებს პროკურორისა, რას უპასუხებდით მას და შემდეგ უკვე თქვენი სამომავლო გეგმების შესახებ, როდის აპირებთ, რომ გაასაჩივროთ მოსამართლის გადაწყვეტილება? რაღა დაგიბალოთ და გადაჩენი, რომელიც მოსამართლე გამოიტანა, იყო აბსოლუტ, არის აბსოლუტურად დაუსაბუთებელი, უკანონო და არ გაუნდა, რომ საქმეში არსებული მტკიცებული ლებებიდან ყველაფერი იყო მოსალოდნელი, მაგრამ მოსამართლე თუ იმას ეთქოდა, რომ ეს არ იყო მოტივით კვალიფიცირებული დელიქტი და ანუ ეს არ იყო მკვლელობის მომზადება აგარებით და ეს იყო მკვლელობის მომზადება შურისძიებით, ამას ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდი. საერთოდ რა შურისძიებაზე შეიძლება იყოს ლაპარაკი, ჩემთვის გაუგება და აუხსნელია. ჩვენ უნებრივი აქვს, რომ მოუთქვიათ დავლოდებით ამ გადაჩენის დასაბუთებულ ნაწილს, სადაც ჩვენ წავიკითხავთ, ამოვიკითხავთ, მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს გადაჩენი ვერ იქნება დასაბუთებული და შესაბამისად ჩვენ მოგიწევს უნებრივია ამ საქმეზე სააპელაციო საჩივრის მომზადება და დალოდება იმისთვის, რომ სააპელაციო სასამართლო მიიღოს ასა
საქმეზე საბოლოო გადაწყვეტილება. ბუნებრივია, ჩვენ საქართველოს ფარგლებში დაგვრჩა კიდევ ორი ინსტანცია და ჩვენ ყველა სამართლებრივ მეთოდსა და საშუალებას გამოვიყენებთ იმისათვის, რომ საქართველოს ფარგლებშივე ამ საქმეზე დადგეს გამავარტებელი გადაჩენი და დეკანოზი ბაბა გიორგი ბავარაძე გაბართდეს ყველა ბრალდების ყველა დაწილში. არც ერთი მტკიცებულება, რომელიც წარადგინა ბრალდების ხარე ბრალდების დასადასტურებლად, ვერ უთითებს და არ უთითებს ქვედები შევა. არც ერთ, ანუ ცალკე აღებული და ერთობლიობაში ვერ ქმის საკმარის და უტყვარ სტანდარტს იმისთვის, რომ ბაბა გიორგი ბავარაძე ცნობილი იყო, ცნობილი ყოფილიყო დამნაშავედ. ვერც ქვედების შემადგენლობის ვერც ერთი კომპონენტი, ვერც ერთი ელემენტი ვერ იქნა დასამუთებული ამ მტკიცებულებებით. ვერც ის, რომ სწორედ შოვედა თეთრულაშვილის სიცოცხლესა ჯანმრთელობას ემუქრებოდა საფრთხე, ანუ ამ დაწილში ბრალდება დამოკიდებული და დაკიდებულია მთლიანად აუდიო ფარული ჩანაწერის მხოლოდ და მხოლოდ რამოდენიმე ფრაზაზე, რომ მარილზეა გასაშვები, არადა თქვენ გუშინ მოისმიდეთ სხვათა შორის საჯაროდ გავრცელებული ინფორმაცია, რომ ამ მარილზე გასაშვებაში დეკანოზი ბაბა გიორგი ბაბალაძე გულისხმობდა და რასაც გულისხმობდა, რომ ესე იგი შოვედა თეთრულაშვილის მხოლოდ ბერი გაბრიელის გასაბრეთქველება, რომელიც სანახმადაც ის გაგიჟდებოდა საპატრიარქოში შიგნით არ შეუშვებდნენ, საპატრიარქოს კრუგებს დაარტყავდა, ციტირებულად და შიგნით არ შეუშვებდნენ. აი ამაზე თუა და ამის მოშველებას თუ აპირებს მოსამართლე თავის გადაჩენის დასამუთებაში, რომ აქედან იკვეთება, რომ ბაბა გიორგი ბაბალაძის ხოდა შოვედა თეთრულაშვილის მოკვლის გაზრახვა, შევთვის ეს იქნება სრულიად მოულოდნელი, ალოგიკური და არ იქნება გამომდინარე უტყუარი და მყარი მტკიცებულებებიდან. ამას თუ არ ქრის მოსამართლე უტყუარ და მყარ მტკიცებულებას, ჩვენ ამას წავიკითხავთ გადაჩენში და ბუნებრივია ჩვენ საწინააღმდეგო აზრს დავაფიქსირებთ ჩვენ სააპელაციო საჩივარში. ამასთან არც ერთი მტკიცებულებებით არ გამოიკვეთა, რომ ბაბა გიორგი ბაბალაძე იყო ამდანაშაულის უშუალო ასრულებელი, ანუ საკუთარი ხელითა და საკუთარი გონებით უნდა გადახორციელები და აი ამ კვლელობის ობიექტური შემადგენლობის ყველა ნიშანი, ან თუ უნდა ჩაეყარა ციაენში, საქმეში, საჭმეში ეს ციაენ მოწავლული ნივთიერება და ასე შემდეგ. იმიტომ რომ საქმეში არსებული მტკიცებულებით გამოიკვლეთ, რომ ეს ნივთიერება ბაბა გიორგის უნდა სხვისთვის, ეს სხვა რომ იყოს შოვედა თეთრულაშვილი, ჩვენ ეს ვიცით და უტყუარად არის დადგენილი, რომ ეს შოვედა თეთრულაშვილის თხოვნითა და მისი შეკვეთით იყო სწორედ ის, რომ ეს ეძებდა ჯერ შგველი შხავს და შემდეგ ციანიც, ეს დადასტურებული არამხოლოდ ბაბა გიორგი ბაბალაძის ჩვენებით, ასევე სოსო ხვადაშვილის ჩვენებითაც, რომელმაც ასევე დაადასტურა, რომ მასაც თქვა შოვედა თეთრულაშვილა გველი შხავში შხამის მოძიებაში დახმარება, თუმცა მიიღო საკმაოდ ცინიკური პასუხი, რომ ეს გველი შხავს ვერ მიუტანდა და მაგრამ თუ გველს დაიჭერდა თავს მოაჭრი და მიუტანდა, თვითონ შევიდა გამოიწვია ეს შხავი. როგორც ჩანს შოვედა თეთრულაშვილი არამხოლოდ ბაბა გიორგი ბაბალაძის მიმართ გეგმავდა ასეთ მზაკვრობას, არამედ სხვა პირების მიმართაც, მაგრამ გამოუვიდა სწორედ მის მიმართ. ეს მე არ ვიცი შოვედა თეთრულაშვილის ეს ნივთიერებები ჭირდებოდა რაღაცა კეთილშობილი ბიზნესისათვის თუ რაღაცა ბაბა გიორგის პროვოცირებისათვის და სხვა პირების პროვოცირებისათვის, ეს ამას ჭირდება გამოსრულყოფილი ობიექტური გამოძიების ჩატარება, ყოველდღიური სრულყოფილი და ობიექტური გამოძიების ჩატარება, ჩვენ ამას ვერ დავადგეთ, მაგრამ საქმეში არსებული მტკიცებულებებით უტყუარად გინდება, რომ ეს ამფარული ვიდეო აუდიო ჩანაწერებითაც მათ შორის, რომ ეს სიარიდი ჭირდებოდა სხვისთვის და ეს სხვა იყო შოვედა თეთრულაშვილი. ეს სხვა რომც ყოფილიყო პირი, რომელიც იქნებოდა ამსრულებელი, ბუნებრივია, ეს ბაბა გიორგი ბაბალაძე ვერ იქნებოდა ამდანაშაულის, ვერ ასრულებდა ამდანაშაულს, ესე იგი უნდა ყოფილიყო დამხმარე. დამხმარეს კი პასუხისმგებლობა გამორიცხულია და ეკეთეს, რომ თუ არ არის დადგენილი უშუალო ამსრულებელი, ვისაც უნდა განეხორციელებინა უშუალოდ ეს დანაშაულის ქმედების შემადგენლობის ყველა, ანუ ობიექტური შემადგენლობის ყველა ნიშანი. შესაბამისად, აი ეს მტკიცებულები, რომელიც ბრალდების მხარეს წარადგენდა, ბრალდების დასადასტურებლად ვერ უძლებს ვერ არის ობიექტურ კრიტიკას, ისინი არ გამომდინარეობს, არ არის ერთმანეთთან შეთანხმებული უტყუარი, აშკარა და დამანჯერებელი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს გადაჭედი ვერ იქნება დასაბუთებული და საბოლოო ჯამში ჩვენ ბუნებრივია მოვაზრდეთ თავაზე სააპელაციო საჩივარს და სააპელაციო სასამართლო, მე დარწმუნებული ვარ, რომ თუ მართლმსაჯულებას შესცემს უდარი იმისა, რომ ამ საქმეზე საბოლოო ჯამში დაადგინოს გამომართლებელი გადაჭედი. სწორედ ამისას ემსახურებოდა პატივცემულო მეგობრებო, რომ ეს სხდობა თავიდან ბოლომდე მისი ყველა ეტაპი იყო დახურული ორი ფოტოსურათის გამო, მხოლოდ და მხოლოდ, რომელიც ჩვენ გამოვიკვლეთ და რომელიც არაფერზე არ მეტყველებდა, არც ბრალის დადასტურებას უწყობდა ხელს, არც სასჯელის ნაწილში რაღაცა სასჯელის ინდივიდუალიზაციისთვის იყო რაღაცა რაღაცისთვის სარგებლის მომტანი, არაფრისთვის არ იყო სარგებლის მომტანი თავისთავად ეს ორი ფოტოსურათი, მაგრამ ამ ორი ფოტოსურათისთვის რო იქნა დახურული მთელი სასამართლოს სხდობა, სწორედ იმაზე მეტყველებს, რომ საზოგადოებას არ შეოდა ის მტკიცებულებები, ის ობიექტური ინფორმაცია, რომელიც ჩვენ გამოვიკვლეთ ამ სასამართლოს სხდობაზე და სწორედ ამიტომ საზოგადოებას რო არ ქონდეს ეს ობიექტური ინფორმაცია, ასეთი არასწორი ინტერპრეტირებით, როგორც ეხლა ბრალდების მხარემ გააკეთა მხოლოდ კოდის ინფორმაცია, სწორედ ამ მიზანს ემსახურებოდა ამ პროცესის დახურვა. შესაძლებელი იყო მხოლოდ დახურულიყო ერთი სხდომა, სადაც გამოიკვლევით ამ მტკიცებულებას და საზოგადოებას ექნებოდა ობიექტური და სრულყოფილი სურათი და ინფორმაცია, რაც ჩვენ ამ სასამართლო სხდომაზე გამოიკვლია. კონკრეტულად მტკიცებულებებზე და მოწმეებზე რომ ვისაუბროთ, 100-ზე მეტი მოწმე დაიკითხა და მხოლოდ ერთი მოწმე იყო თქვენი ხარის წარმომადგენელი. როგორ ფიქრობთ, ვერ წარმოადგენთ საკმარისი მტკიცებულებები და ვერ წარმოადგენთ საკმარისი მოწმეები იმისთვის, რომ დაგემთ
მამტკიცებიდეთ მამა გიორგი მამაოძის უდემოდ. აი ყველაფერს რო თავი დავადებოთ, ეს არის უაღრესად კიდურესი ცინიზმი და ქართულ აი არ ვიცი სამართლის მასკრა დაგდება, რომ ბრალდების მხარეს მტკიცების თვითი გადმოაქვს შენ მხარეს. აი დონაშოვის პრეზუმციის უხეში დარღვევაცალი ბაჩორისო თითქოს ეხლა ჩვენ ვერ წარმოადგენთ მტკიცებულებები და სწორედ ამის გამო უნდა დავგარიყოს საქმეზე გამაფრთხილებელი გადაჭედი. ანუ მტკიცების თვითი ბრალდების მხარეს გადმოაქვს ჩვენზე. ჩვენ ამ მტკიცებულებები უნდა წარმოადგენთ ძალიან მაინტერესებს რა. ჩვენ თავიდანვე ვუთითებით, რომ ბრალდების მხარეს კიდე წარმოადგენთ მტკიცებულებები თავისთავად ვერ ფიდა საკმარის სტანდარტს და თავისთავად მეტყველებს და სწორედ ბრალდებულის უდანაშაულობაზე. სწორედ იმ მტკიცებულებები, რომელიც ბრალდების მხარე უთითებდა როგორც ბრალდების მაფხილებებ მტკიცებულებებზე, სწორედ ამ მტკიცებულებები ვერ დადასტურდა ის ბრალი, რომელიც დეკანოს ბრალად ერაცხებოდა. რაზია საერთოდ ლაპარაკი? ჩვენ ამ მტკიცებულებები უნდა წარმოედგინა. ჩვენ ამ მტკიცებულებები უნდა წარმოედგინა. ჩვენ ვიყავით ბრალდებულები, რომ დაგვეთქვიცები და ჩვენ უდანაშაულობა თუ ბრალდების მხარე იყო ბრალდებული და დაეთქვიცები და დეკანოს დანაშაულობრიობა. ამ მტკიცებისთვის ესეთი უხეში გადმოტა და მეფიქრობ არის ძალიან უხეში დარღვევა ქართული კანონმდებლობის და ეს არ ეკადრება ქართულ პროკურატურას და მე ვფიქრობ რომ ამ გაცხადებების გამო პროკურატურას მართებს რომ ბოდიში მოიხადოს როგორც შვეციდაში დაცვის მხარის წინაშე ისე ქართული მართლმსაჯულების წინაშე. და ბოლო კითხვა ბატონ ბატა, დღეს გადაწყვიტა დეკანოსმა რომ არ დასწრებოდა ამ პროცესს, რატომ მიიღო ეს გადაწყვეტილება თუ გქფიქრებით? სიმართლე გითხრათ, მე ამაზე ინფორმაციას ავფლო, მე მასა გუში ციხეში არ ვიყავი და პრინციპში ჩემთვისაც მოულოდნელი იყო დეკანოსის ეს გადაწყვეტილება, მე ბუნებრივია მას მოვიდახულებ უახლოეს დღეებში, გავესაუბრები და მე არ ვიცი რატომ მიიღო ეს გადაწყვეტილება, როგორც ჩანს რაღაცას შიდაგანად გძნობდა რაღაცას უკეთურობას, თუმცა მე პირდაპირ გეტყვით რომ ეს არაფერს არ ცვლის, რატომ არ მოვიდა დეკანოზი დღევანდელ სასამართლოს ხდომაზე, ის გავავართებელ გადაჭიეს, დაელოდებოდა ბუნებრივია საკაშიც და დაელოდებოდა სასამართლოს ხდომის დარბაშიც, მაგრამ სამწუხაროდ ეს ასე არ მოხდა, როგორც ჩანს მოსამართლე მიიღო ეს გადაწყვეტილება, რაც მიიღო და მე ვფიქრობ რომ ჩვენ როგორც კი ჩავიბარებთ ამ გადაწყვეტილების სამოტივაციო ნაწილს, აუცილებლად უპირობოთ და უსიტყვოდ ამას გავასაჭიროთ სააპელაციო წესით. კიდევ ერთ კითხვას აგისვამთ, თქვენ ამბობდით რომ იმის შემდეგ რაც განაჩენი გამოცხადდება და თუ ეს იქნება გამამტყუნებელი, გასაჯაროვებთ იმ მასალებს რომლებიც გაქვთ და რომლებიც არის საქმეში, თქვენ ხელი გაქვთ გაუთქმელობაზე მოწერეთ, თუმცა თუ გაქვთ ახლა უფლება უკვე რომ გასაჯაროთ თუნდაც ის ვიდეო რომლის ნაწილიც პროკურატურამ რამდენიმე ხნის წინ გაასაჯაროვა. შეიძლება ხელი მაქვს თუ არა მოწერილი ეს საკითხება, მაგრამ ვფიქრობ რომ სწორი იქნება რომ საზოგადოება მიწოდეს ამის შესახებ. ცუდია რომ დაცვის მხარეს აქვს ეს ვალდებულება რომ არ გაასაჯაროვოს ეს და ეს ვალდებულება დღესაც რჩება ძალაში, თუმცა მე ვფიქრობ რომ საზოგადოება უნდა ფოდეს სრულისრულად იმისა რა მტკიცებულებებიც არის საქმეში. მე არ ვიცი ამაზე ჩვენ ადვოკატები კიდევ ერთხელ ვივჯელებთ, შევაჯერებთ პოზიციებს და საბოლოო ჯამში მე ვფიქრობ რომ კარგი იქნება თუ კი საზოგადოება ეცოდინება სრულისრულად იმ მტკიცებულებების შესახებ, იმ აბსურდული მტკიცებულებების შესახებ, იმ არაუტყუარი და აი ელემენტარული აღარაფერს ვაუბრ რაღაცა უტყუარად დასაბუთებაზე, რაღაცა ფაქტობრივი გარემოების ან რაღაცა სამართლებრივი ანალიზის გაკეთებისა. აი რაღაცა ვარაუდის საფუძველსაც კი არ იძლევა ეს მტკიცებულებები, რომელიც წარადგენს ბრალდების მხარეებს და სრული ცინიზმია ამაზე. ეხლა სერიოზულად ლაპარაკიც კი მიჭირდა, დასკვნითი სიტყვის მომზადებაც კი გამიჭირდა, რომ არასდროს არ გამჭირვებია ისე როგორც აქ გამიჭირდა დასკვნითი სიტყვის მომზადება, იმიტომ რომ რაღაცა ხო მტკიცებულება უნდა იყოს რაღაცა შიდა არსის მატარებელი, რომ იმას რაღაცა დაცვის მხარის სასარგებლო ინტერპრეტაცია მოუძებნო. არადაირი შიდა არსის მატარებელი არცერთი მტკიცებულება არ ყოფილა, ყველა მტკიცებულება იყო ჩვენ სასარგებლო და ამ დროს როდესაც დადგა გამამტყუნებელი გადაჭედი, ჩვენთვის ცოტა უცნაურია კი მოსამართლე მიიღო გადაწყვეტილება რომ ეს არისო რაღაცა მოტივირებული კვალიფიცირებული დელიქტი და არისო მოტივირებული ანუ მოტივი როგორც ბრალის დაუძებელი გარემოება არისო და ასკრაში დაამართლა და ჟალვე და დასურაში, მაგრამ რისთვის რომ ის და პირდაპირ გითხრა რომ ეს ხო შურის ძიებაო, რა შურის ძიებაზე საუბრობს მოსამართლე, სულ მოუტყვნა დავილოდებები ამ გადაჭედს და წავიკითხავ. მადლობა. პირდაპირ ეთერში მამა გიორგი მამალაძის ერთ-ერთი ადვოკატი პაატა მეხრიშვილი საუბრობდა. მე მაყურებელს შევახსენებ რომ მამა გიორგი მამალაძე 2017 წლის 10 თებერვალს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში გერმანიაში გამგზავრებამდე დააკავეს. პროკურატურამ გააგრძელა ინფორმაცია რომ მის ბარგში იპოვნეს მომწამლელი ნივთიერება ნატრიუმის ციანიდი. ამის შემდეგ გაჟღერდა ვერსია რომ მამა გიორგი მამალაძე მიდიოდა გერმანიაში იმისთვის რომ იქ პატრიარქის მკვლელობა განეხორციელებინა, თუმცა ეს ვერსია მალევე შეიცვალა და მას ბრალად წარედგინა პატრიარქის მდივან რეფერენტი შორენა თეთრუაშვილის მკვლელობის მომზადება ანგარების მოტივით, რაც ითვალისწინებდა 16-დან 20 წლამდე თავისუფლების აღკვეთას, თუმცა როგორც აღნიშნე მოსამართლე მუხლი გადააკვალიფიცირა და მას მიუსაჯა 9 წლით თავისუფლების აღკვეთა 8 თვის განმავლობაში იმყოფებოდა სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში მამა გიორგი მამალაძე, ხოლო 4 თვის განმავლობაში
გამალო ბაში მიმდინარეობდა საქალაქო სასამართლოში საქმის განხილვა პირველ სექტემბერს გავიდა მოსამართლე განაჩენის გამოსატანად და კიდევ ერთხელ აღნიშნავ რომ მან მამა გიორგი მამალაძის ვერდიქტი გამოუტანა და 9 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა.